მოერთგულო მაყურებლებო, ეს მე ვარ გიო TMG და დღეს ვიღებთ ბედვარს, ერთ-ერთ საუკეთესო თამაშს და ჩემთან ერთად არის ლუკა LMG და ლუკა გელაშვილი და მიესალმეთ ხალხს. მიესალმეთ! გამარჯობა. გამარჯობა ძვირფას ტელემაყურებლებო. ქლებო. გამარჯობათ ხალხო, ეს მე ვარ ლუკა LMG და დღეს ვთამაშობთ ბედვარს. კაი, რო შევალთ ბიჭო, ყველა დაკავებულია გაშხარ. კაი, რო შევალთ არენაზე დაგიბრუნდებით, თორემ ისეთი აურზაური რომ არ ვიცი რა. გრძეთ და მე და ერთ თიმში ვართ. ერთში ვართ, მაგრამ ლუკა LMG არის ისა ხო. მარტო. და ემტვრევ. ერთმანეთს არ ვუმტვრევთ. კი, ეგრევე უმტვრევთ. ჯერჯერობით. ხო. რა უნდა გადავიყვანო? შუაში კიდევ. და ბოდიშ ერთამით ბოდიშ გიხდით რომ ესე ჭედავს სერვერი. აგერ ბიჭო აქ ძალიან იმიტომ რომ 100 რამე აქვს ჩაწერილი და ეს 1000 რამე უნდა გადავიღო. აი troll face-იც უნდა გადა. აუ დაიმონდის სხვა და რა შესხვალები. რა დაიმონდის რკინები ახლა გაქიდე ეგრევე? თოთხი შეაგროვე და დაიმონდის მაიკას და დაიმონდის მალსაც. მე 14. ერთი ერთ დაიმონდის ხმალს უნდა ოთხი რკინა. ოთხი ოქრო უნდა. ოთხი ოქრო. და შვიდი რკინა უნდა რკინის ხმალს. ო ვერთხელ მე და ლუკა LMG ვთამაშობდით ხალხო და ერთ თიმში ვიყავით რა მოკლედ და ეხლა მარტო მე ჩვენ ვიყავით იელოები და რედები დარჩნენ მარტო და წითლები და ყვითლები დავრჩით და რას გაყრებ უკვე ბიჭო? წითლებს ეხლა უტევდით საიდუმლო ადგილიდან, აი აქედან უტევდით წითლებს, ეხლა განახებთ. უდევდით. უტევდით. მე და TMG, მე და გიო TMG სულ ვთამაშობთ ხოლმე. ხო, აი ესე უტევდით. ტელეფონშიც, კომპიუტერშიც და აქეთ იყო ეს ამ დროს და ესე უტევდით, ესე უტევდით, უტევდით და ბოლოს ნიჩია დასრულდა, ვერ მოვასწარეთ, მაგრამ ერთ საწოლი მან ვერ დაუმჯიეთ და არც ჩვენ გქონდა. არა ძმა აი ხედა. ქვევით ვარ მე. არა არა საიდუმლო ადგილი. არაფერი აქედან აქედან მოდი გზა გავიყვანოთ და ვეღარ გამოვლენ, აქედან დავიყვანოთ გზა. მოდი დავინახე და ლუკაც დავინახე. შენ შუაში ხარ ხო? მე ხო. აი აი. აა ქვემოდან ჩასასვლელი შემაიმუნო. ხედავ აი ხედავ ქვედა ქვეყანაში. მე ხო იცი ცენტრში ვარ. გიორგი დაფარეთ საწოლი. დაფარო, აი რა მოდი ჩირაღდე დაფარეთ თორე ეგრევე დაგვიმტვრევ. დავფარო თუ მივაცვა. შუაში გავდივარ გიო წამომყვები. აა ბიჭო ქალი მოვუყადე საკუთარ და საზღვრში დაწვა. აუ ჯანდაბა ჩავარდი წითლებთან მინდოდა და და რა ისა ჯოხი. რა ბიჭო არაფერი არ მქონდა და. საწოლი აუ რაბები არიან საწოლს რატო არ იცავენ? ახლა უნდა დავიცვა. ეს გამიკვირდა მე მგონა ეს საწოლი დაცული იყო. ეხლა ესენი ჩამცხებენ. ჩემი თაყვანისმცემლები არ მასვენებენ, აი მესენჯერში სულ ყავარ და აი სულ რაღაცებს მიგზავნიან კვირას მაიგებ და რაღაცები და. თაყვანისმცემლები. კაი ლუკა. ხალხო. რა კიდევ რა ნუბი ვარ ბიჭო დამინახეთ რომელი ხალხი იცი? ლუკა რა ნუბი ვარ ბიჭო. ხალხო. ესე ჩაპოზული ვიყავი და არტე ვერ დავაჭერე რა ვიყავი. რო არ ვიყო ჩაპოზული და გადავარდი რა. ხალხო ლუკა აი ლუკა LMG იცი ჯეომაინერის ფანია. შენ აი მიმგავს. მე კი ნიკა ხანდახან უყურებ, მაგრამ ვიდეოები აუ აი მიშველე გიო. მე ნიკა TMG-ს უყურებ, მაგარი ვინმეა. ადგილზე ნახე რა მემართება. მეხვეწები ჩქარა მოდი სად? სად? აი ხო ხედა ლურჯი რო ვარ, აი მან მოდი. ე თქვენ მან რა გაჭედილი ვარ ჩემი კაი. ხედავ გიო? როგორ ხარ გაჭედილი? ნახე რა მოვდივარ აქედან. ვაიმე! მე ჩემიანი აქ. ჩავხტი! ვა დაგინგრე საწოლი ლამაზო. ვაიმე. წითლებთან გადავდიოდი, იმედი მქონდა რომ ავუჯახდი, მაგრამ რახან დამიმტვრიეს. აუ ბიჭო შენ გადადი აქ წითელი რა ერთი ცალი ოქროსანი. აუ წავედით, ე შუაში არ გადახვიდეთ არავინ. მე გზა გავიყვანე. ე ქვეყანაში შემოვალ რა გაჭედილი ვარ. ვაიმე, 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 წავედი, წავედი. ჩვენ ქვეყანაში რაღაცა მოგკლავს და ჩვენც. მოკლავ, ხო? ხო. კი, და რა რო ძმა როგორ ხარ ერთი როგორ მინდა საშინლად უკნიდან მირტყავენ. და რო ჯანდაბა ჩავარდი. აუ რა რა ნუბი ხარ. ნობი შენ ხარ. შენ რა ბაზა დაუძვათ ბიჭო ეს რას აკეთებს შენ? აუ მე სხვა ენა ვიტყობ აი რა. ჩაინას თამაშობ. რა ჩაინა? ჩინას თამაშობს ეს. ჩაინა. ჩემ საყვარელი სერვერი. მაგრამ ჩაინაში ოთხი კაცი უფრო სწორად. გამოხვალ ბიჭო აქ? მე? ხო. მე მოვკვდი და გაჩეხილი მქონდა რომ. აბა რა გეგონა იელოები. მოდიან, მოდიო. აბა. არა, წამი. მე არა ბიჭო რა შეტევა დაიცავ ბაზა ე. კომპიუტერში YMO არაოფიციალურ სერვერზე ymol.ru-ზე და ეგვასთაც ვთამაშობ ხოლმე ზევს და რა. მოდიო ბიჭო გადმოვიდა გადმოვიდა ბიჭო გადმოვიდა რე. სტივი გადმოვიდა ვაიმე სტივი. ვაიმე ჩაინაში რა იყო რა ყორობა? სტივი. უკან იხეს ეს ჩმორი. ვინ? რა ფერისაა? სტივი მოკალი წითელ. აუ კალი, კაი აი რა მაგერი გა. ერთი უია. ვაიმე ვიღაცა გადმოვიდა და მირტყავს. გადამაგდო ვიღაცა. რა გადაიგდო? მე ლუკა ჯეომაინერთანაც ვთამაშობ აუ, ხოლმე. ბიჭო მეც მკლავს ნულა. აქ ეს ნუბი. ნუბი გადამაგდო ბიჭო ტიპმა. ო რა გადამაგდო? რა შვები? ეს მკლავს ამი შენი. აუ სმოუ მკლა. აუ სერვერი და გამომაგდო. ბიჭო ლურჯი არ იყო, აი ლურჯი იყო და მოვკალი. დღეისათვის ხალხო სულ ეს იყო დალაიკეთ, გამოიწერეთ და კარგად დაემშვიდობეთ ხალხს თუ შეიძლება. ხო. მე შენ? კატებები. ძმაო, კაი. ალემაო.